გამარჯობა, მოგესალმები, მე ლაშავარ და შენ იმყოფები ჩემ სარხზე. დღეს ვაკეთებ პატარა ტესტს, უკეთებ პატარა ტესტ DJI Osmo პაკეტს. ნახოთ რამდენად ხარისხიანად და რამდენად კარგად გაართმევს თავს მის დავალებას. მოგეხსენებათ, ეს კამერა არის ვლოგერებისთვის, უფრო ეს არ არის action კამერა. ეს არ არის კამერა, რომელიც შეგიცვლით მაგალითად DSLR-ს. ეს ამას აქვს მისი დატვირთვა. ცოტათი შეიძლება უკეთესი იყოს ვიდრე ტელეფონის კამერა და ფიქრობ ღირს ნამდვილად სტად იმისა, რომ ნახოთ მართლა გამოგვადგება თუ არა ეს კამერა ჩვენ რამეში. მისი ფასი არის $350, რაც არ არის ნამდვილად პატარა ფასი. Ну, ერთი პლუსი ამერიკაში, რომ თუ არ მომეწონა, შემიძლია დავაბრუნო, მაგრამ თქვენ სავარაუდოდ ამის გაკეთებას ვერ შეძლებთ, რადგან საქართველოში თუ იყიდებს, ვერ მორჩა. მოკლედ, რაში მდგომარეობს საქმე? მეგობრებო, ეს არ არის ჩემი პირველი შეხება ამ კამერასთან. მე ეს კამერა გავხსენი რამოდენიმე დღის უკან, როცა შევიძინე და პირდაპირ ყუთიდან ამოღებული ჩავრთე და დავიწყე ჩაწერა. მოდი განახებ კადრებს, რა კადრები მომცა პირდაპირ ამოღებული ყუთიდან ჩართულმა Osmo პაკეტმა. მოდი უყურეთ ამას და მე დაგიბრუნდებით სულ მალე. მოკლედ, მეგობრებო, როგორც გითხარით, უკვე ვიღებთ Osmo პაკეტით. რა ვიცი, ცოტა ხანი დავტენე, 90%-ზე ვარ, ნახოთ რა გამოვა. ერთადერთი რამ, რაც შეიძლება მართლა გულწრფელად ითქვას, ძალიან კომპაქტური, ძალიან კარგი მატერიისგან არის მთელი მოწყობილობა დამზადებული. Ну, დანარჩენს თქვენ თვითონ იხილავთ, ამ წუთისთვის არ ვიყენებ არანაირ ფერებს, არანაირ ხმის გამწმენს. ეს ხმა მოდის პირდაპირ აი ამ დევაისიდან. და რა თქმა უნდა, ვიღებთ 4K 30 FPS-ით. რას აკეთებ, ბები? What you doing there? შეძრო მანქანაში მოკლედ და აღარ გამოდის ამ სიცხეში, არ ვიცი. მოვედით, მეგობრებო, მოვედით Walmart-ში. ეს არის უკან არის Walmart-ში. ჩვენი საყვარელი და სასიკეთო Walmart-ი. აი აბინ. აი რა თქმა უნდა. გამოვიყვანით გარაჟიდან, კი არა და ბაგაჟნიკიდან, კი არა და საბარგულიდან და კი არა და როგორც არის. ხო აი აბინ. მოძრაობთ ფეხით, იმედია კამერა კარგად იღებს. ცოტა გვერდულად არის, მორყეულე, მაგრამ არ სიძავ, სამაგიეროდ საკაიფოა. არა, ძალიან კომპაქტურია, მინდა აღნიშნო, ნამდვილად. მეგობრებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს ის კადრები, რომელიც თქვენ უკვე იხილეთ, ეს გადაღებულია პირდაპირ ყუთიდან ამოვიღე და ისე გადავიღე. არანაირი სეტინგი არ შემიცვლია. არ ვიცი, შეიძლება უნდა შემეცვალა, ან შეიძლება აპდეიტი უნდა გამეკეთებია. მოკლედ, ეს არის პირდაპირ გადაღებული ყუთიდან ამოღებული დევაისი. შემდეგ, რა თქმა უნდა, არ მომეწონა ეს ყველაფერი, რადგან ამ პატარა მონიტორზე, რომელიც დამონტაჟებული აქვს ამ მოწყობილობას, შეგიძლიათ ნახოთ, რადგან მე ამის რევიუს არ ვაკეთე, პირდაპირ ჩემ გამოცდილებას გიზიარებთ. ამ პატარა მონიტორზე, მეგობრებო, თქვენ ვერ დაინახავთ იმ კადრებს, როგორც მაგალითად კომპიუტერში აღმოჩნდა შემდეგ. რადგან აქ რომ დავაჭირე play, ჩაულებრივა ძალიან კარგი კადრები იყო, მაგრამ სახში რომ მივიტანე და კომპიუტერ შევიყვანე კადრები, ნახე რომ ძალიან ნაცდენელი იყო ფოკუსი. ესე იგი, ყველაფერზე იყო დაფოკუსებული ჩემს გარდა. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს და მეგონა, რომ მე ვიყავი ფოკუსის არეალში, მაგრამ სამწუხაროდ არა. მოკლედ, შევედი YouTube-ში, ნახე მისი სეტინგები, დავაყენე მაქსიმალურად ყველა ის სეტინგი, რომელიც იყო ნარჩევი YouTube-ში, რომ ამ სეტინგებით ემუშავა ხალხს ამ კამერასთან და მოდი ერთად ნახოთ, ღირდა თუ არა და ღირს თუ არა ამ კამერის შეძენა. მოკლედ, გეგმა გვაგზავნეს შენ ესეთი პატარა საქმე მაქვს. კრასკა მაქვს საყიდელი, ქვევით ჩემს ოთახს ვაკეთებ. მოკლედ, უნდა გავკრასკო, შევღებო, მივღებო და დავამსგავსო რაღაც უფრო სამუშაო ოფისივით. Ну, რა თქმა უნდა, ეს ცალკე ვიდეოს თემაა. მაგრამ მოდი პირდაპირ action-ში ვნახოთ, როგორია ეს კამერა
რა შეუძლია ხმას ვიწერ პირდაპირ ამ კამერიდან, მეგობრებო, ასე რომ ბოდიზ გიხდით თუ ცუდი ხმაა, არაფერი არ არის დაყენებული ამ კამერაზე, პირდაპირ კამერაა მარტო. რამდენი ვილაპარაკე, მგონი ჯობია უკვე საქმეზე გადავიდეთ. წავედით. მეგობრებო, გუშინ ისეთი საშინელი წვიმა მოვიდა ჩემთან. საზღარი, აი, რაც დაამსგავს ასფალტი, მოდი განახებთ. ო, აი ეს კამერის შემოტრიალება ცოტა ნიტო პონტია ხოლმე რა. სამჯერ უნდა დააჭირო ხან მუშაობს ხან არა. ო, ახლა იმუშავა. რა მოყარა მოკლედ წვიმა მთელი ასფალტი, მოდი განახებთ. ну, რა თქმა უნდა, მეგობრებო, თქვენ უნდა შეაფასოთ მისი სტაბილიზაცია და ყველაფერი. მე სპეციალურად ვიღებ ასეთ კადრებს, რომ ნახოთ თქვენ. ხო და აი ესე გამოიყურება ახლა ჩემი driveway. მეგობრებო, ასევე მოყვება, რა თქმა უნდა, იყიდება, გამოსულია უკვე ამ დევაისის აქსესორები, რაც გაძლევს საშუალებას, რომ შეერთოთ მიკროფონი, დააყენოთ ტრაიფადზე და მსგავსი რაღაცები, რომელიც არ არის ნამდვილად იაფი. ყველაფერი ის, რაც საჭიროა მოკლედ ამ დევაისისთვის, რომ შეიძინოთ, დაახლოებით $500-ამდე ადიხართ. ძალიან მაინტერესებს, ახლა ფანჯრები მაქვს ჩამოწეული და ხმა როგორია ამ კამერის. როგორც მოგახსენეთ, ერთია რა ჩანს აი აქ პატარა მონიტორში, მაგრამ მეორეა რომ უკვე მიიტანთ სახში და კომპიუტერში აერთებ და იქ ნახავ რა გამოდის. კაროჩე, რამდენს ლაპარაკობ? ამ ხანებში ბიჭო, ზან ამით აი კალი საჭესთან არ უნდა დასვა. ნახევარი საათი მატარებს პარკინგისთვის. მოვედით ჰონდებოში. ჰონდებო არის სამშენებლო მასალების რაღაცა, მოკლედ აქ შეიძლება შეიძინოს ყველაფერი. შენებას აპირებ, დანგრევას აპირებ, შეიძლება დაგან. Come on. Let's go. Andrusha, what are you thinking about my new devices? Say. I think they're really great. Yeah. I think they're a big waste. Waste? Yeah. Really? Yeah. It's never ending, right? Never ending. დავედით. მონახოს კრასკა. კრასკა ჭერს კედლებს. პოლს და ტრუბები, რომელიც გადის იქ ოთახში. ასე რამოდენიმე ფერი გვაქვს ასარჩევი და ასევე არ ვიცი იმას ქართულად რა ქვია, სპარკლს. Say again, sparkles. Sparkles. მოკლედ რაღაცა რომ წავუსვათ ის ნალუსნარები რომ არის და ის დირკები რომ ამოვახსოთ მოკლედ მისთვის მჭირდება რაც ქვია რა რა. You choose the color? Kinda. Let me see the colors. Where this goes? On the wall. მოკლედ ოლს და ტრუბებს გავკრასკავთ შავ ფერად. მე არავინ მეკითხება, მე პროსტა ვეთანხმები. ასია. და გავარჩიეთ ორი ფერი. მოკლედ, აი ეს ფერი იქნება კედელი და ამით თეთრი ფერით გაიკრასკება მოლდინგები. არ ვიცი ახლა მაგას ქართულად რა ქვია.
ხო ვეძებთ იმ რაღაცას, რამაც უნდა შეავსოს ნალუსნები. იმიტომ რომ ბევრი რაღაცა მაგ იმ კედელზე მიჭედებული, გამოძრობილი და ეგენი უნდა შეიქმნას. მომნახოთ. We need them. A lot. And we need the rolls like this. Oh yeah. Так, გავარჩიეთ რაღაცები. დარჩენილი გვაქვს. ტეიპი, იზოლენტა. და იყებენ იზოლენტა, არ ქვია მაგას ლე, ის ქვია, ეს ქვია. რაც ქვია. რომ არ გადავიდეთ, სხვა კედლები არ გავკრასკოთ, მოკლედ, ეგ გვინდა. და მე მგონი good to go, man, good to go. იმედი მაქვს, რომ კარგად იწევს. Again, another one? I mean, maybe just this one. How much is that? Fine, it's only $10. $10, I should get it. It's only $10. It's so hard. That one's 15. Okay. It's always a double bottle draw. Oh, I'm going to get a little bit of a little bit of a little bit. არაზოს მიმუშავია შენებაზეც დაჟე. სახში არაფერს არ ვაკეთებ ფაქტიურად. მსგავს რაღაცეებს ჯობია გადავიხადო, გამბო და აკეთებენ ხოლმე. არა. ხანდახან ჩემით მიწევს გაკეთება. ერთ ისტორიას მოგიყვებით, სახში რო გადავდიოდით, რო ვიყიდეთ სახლი. გაკრული იყო შპალიერი. შეღებვაში იმდენი ფული მოგთხოვეს, თან დროში ვიყავით შეზღუდულები, თან აი ამაში პატარა იყო ბავშვი, იყო ხუჩაში ხوار გავჩერდებოდით. მარტომ გადავკრასკე, მეგობრებო, ერთ დღეში გადავკრასკე მთელი სახლი მარტომ. წავსვი ორი პირი კრასკა, თუ სამი პირი. დილის 8 საათზე რო დავიწყე, თუ 7 საათზე. დავასრულე ღამის 4 საათზე, მაგრამ ერთ დღეში გადავკრასკე მთელი სახლის კედლები. თავის აი ამებით, სკოჩის გაკრებით და ყველაფრით, რა ასე. თუ ძალიან მომაწყობთ, ვიცი, ახლა პასუხს მოხს. შეუკეთეთ ჩვენი კრასკა, გამზადებენ და დავიძრებით. ასევე გვინდა spray paint-ი. ტრუბებისთვის გვირჩიეს, რომ spray paint-ით გააკეთეო გაკრასკვას და დაუჯეროთ. ხო, ანდრიშკა? ხო, ლაშა. Yeah, we need a black one. Black. Kind of shiny. Is that too shiny? I don't know. How I have to know? Spray on me. Так, ავიღეთ კრასკები ყველაფერი. დაგვშა განათებები იმ ოთახისთვის. ასე გამოიყურება განათებები. ცოტა ისეთი უნდა იყოს, რომ სტუდიოს და რაღაცა სტუდიო და ბარის შე უნდა იყოს გაკეთებული. და რატო უყურებთ აი ამ განათებებს არ ვიცი ანდრია. Why? Why what? Maybe it's have to be kind of like studio kind of bar. Okay. Oh, the LED light.
LED light. What are you talking about LED light? That's like an LED technology that makes brighter. I wanted something like you can dim and undo. That's gonna cost you. That's not the light, that's the electrician who's gonna have to install the. Yeah, don't worry about it. So that's why I like either. Oh my god, what are they doing? Or that one. Why are you choosing yellow? Okay, you're right, it's yellow. I get it. I'm talking about, like, why are you even choosing those things? I don't even like those kind. But they look nice. Okay. Alright, we don't have to buy that today, are we? No. You want, like, the fluorescent lighting? I want something, like, cool. Like, I'm okay with this kind of lights. But aesthetica not have any more choose. Okay, we can. I said, she. But little ones and big ones, lot. But we can't get those because that's going to cost your electrician like a bunch more money to install because those. You have to make a new like hall. Like that, yeah. One of those you just attach to the. But dress my entire kit, they have a movie. Раз ეს ახლა გეტყვით, ყურადღებით მოусმინეთ. Არასდროს წახვიდეთ არაფრის საყელად ქალთან ერთად. საათნახევარი აქვს. გამოდი ქალო დროზე ქენი რაღაც აბა. გეგონია. შეიძლება შეგეძლოს. იმენა გემო უნდა გაუსინგოს, ბიჭო, იმას ვინდექს. And then what's it taste like? Real good. Ეს ესე შოპინგი დასრულებულია, რა დაჟ $205 დაჟდა ეს ყველაფერი, მაგრამ ოქროდ რაღაცები ვიყიდეთ, ესე რომ. Not bad, my man. ხო, კიდე $30-იანი რიბეია, ესე იგი, დაბრუნებ $30 დაგვიბრუნებენ უკან. Тема. Давай так сахуში. Can მეგობრებო დამიწერეთ კომენტარში ღირს თუ არა ამის დატოება, იყიდით თუ არა თქვენ ამ კამერას. ამ ვიდეოში ყველაფერი გადაღებულია Osmo Pocket-ით. Ну შემდეგ გასწორებულია ფერები ოდნავ. დიდი არაფერი. Да, მაინტერესებს რას ფიქრობ თქვენ, ღირს თუ არა ამის დატოება და თუ ღირს დატოება, რატო ღირს ან თუ არ ღირს, რატო არ ღირს. მოკლედ ველოდები თქვენ კომენტარებს. ეს იყო mini vlog-ი, წავედი ახლა, აბა თქვენიც არ მოიწყინოთ. Peace, amigos.